მოგესალმებით. დღეს გვექნება მინი Q&A, რადგან თქვენ არ დაგიწერიათ ბევრი კომენტარი. მაშინ დავიწყოთ ჩვენი პატარა Q&A-ის კითხვების საკითხვა. თორნიკე წერს, რომ ახალი სერია მალე დაიდებაო. მოკლედ, ახალი სერიის გაკეთების პროცესი არის უკვე მეგობრებო და როცა ავტვირთავ, იმედია ყველა ნახავთ. მოდი ვნახოთ შემდეგი კითხვა. სახის როდის გამოაჩენო? ნუ მოკლედ მე დიდად სახის გამოჩენა არ მინდა, მაგრამ მოდი ვთქვათ, რომ 10,000 გამომწერზე ჩემს სახეს გვერდებით რომ გაგანახებთ. ახლა კი შემდეგი კითხვა. მარტივია ამის გაკეთება? ნუ თითქმის საერთოდ არ არის მარტივი, მე ძალიან ბევრს სწავლობ, მაგრამ მთავარია მონდომება. მე არ ვიცოდი საერთოდ ამის გაკეთება, თუმცა ვისწავლე. უსულ ეს იყო რა, მორჩა და კარგად. მეგობრებო, ახალი სერია ძალიან მალე დაიდება და კარგად.